Adloba Shota Shotak Ignadze gvertoboda pirdapir eterchi. Sakartvelos parlamentshi prezidentis mier veto dadebul kanonebze mzjelobas daitqo. Am tutebshi tvitmartvelobis kodekse prezidentis motivirebul shenishnebs deputatebs anadolidze atnobs. Sakme ekheba 7 tvitmartveli khalakistvis aseti statusis gaukmebas. Prezidentis mkridan qolaze meti kritika martveli gundis soret am initsiativas moqva. Shekhvedras aseve estrebian arasamtavrobo sektoris tsarmomadgenlebits, romlebits sakanondeblo initsiativebs aseve aprotestebeni da miugheblad miichneben. Sakomiteto მოსმენების დეტალებზე საუბარს ახლა ნინო სამყურაშვილი განაგრძობს. ნინო, გისმენთ. Თეთრ საპარლამენტო უმრავლესობისთვის მიუღებელი არის ის შენიშვნები, რომელიც პრეზიდენტს აქვს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტი კი აპროტესტებს იმას, რომ თვითმმართველ ქალაქებს არ უნდა გააუქმდეთ სტატუსი. შესაბამისად, კომიტეტის ხდომაზეც დებატები სწორედ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანსა და საპარლამენტო უმრავლესობას შორის მიმდინარეობს ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს, ისინი პრეზიდენტის ყველა შენიშვნებს ეთანხმებიან. Президентის მოტივირებული შენიშვნების თავარი არსი ორივე კანონთან დაკავშირებით არის ის, რომ ისინი აუარესებენ დემოკრატიის ხარისხს და წარმოადგენენ უკან შემოტრიალებას თავად ქართული ოცნების მიღწევების, განსაკუთრებით თვითმმართველობის სფეროში. ამიტომ საქართველოს პარლამენტმა კიდევ ერთხელ უნდა დაფიქრდეს, სანამ ხმას მისცემს ამ კანონს, ვინაიდან რადგანაც ბუნებრივია თვითმმართველობის კიდევ უფრო დაშორებას ხალხთან და ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის მიუკერძოებლობის დარღვევას, ანუ მართველი პარტიის დომინირებას, იქ არ შეიძლება მოყვეს კარგი შედეგი დემოკრატიულობის თვალსაზრისით. მის შემდეგ რა ძალიან ყურადღებით გავეცანი ამ გადაწყვეტილებას შეტოსთან დაკავშირებით, მიმაჩნია რომ გარკვეულწილად დაუსაბუთებელია ჩემი აზრით და ძალიან ბევრი არგუმენტი არსებობს იმის სასარგებლოდ, რომ დაიძლიოს ეს ვეტო და საბოლოო ჯამში კანონპროექტმა დღის შუქი იხილოს სწორედ იმ რედაქციით, რომელი რედაქციითაც მას ივნისის ბოლოს ეყარა კენჭი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაინც ვთქვათ, ვთვლი რომ მნიშვნელოვანი და აუცილებელია მოვისმინოთ პრეზიდენტის წარმომადგენლის არგუმენტები. ეს არის პირდაპირი გაუარესება და გაყალბებისათვის შექმნილი ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, სადაც მართველი ხელისუფლება კიდევ უფრო იმაგრებს თავის პოზიციებს საარჩევნო ადმინისტრაციაში და კიდევ უფრო დახვეწილად შემოაქვს ისეთი მუხლები, რომელიც გარჩევნებზე შეიძლება სერიოზული გავლენის მომხდენი იყოს. რაც შეეხება თვითმმართველი ქალაქების გაუქმებას, ეს არის იმ ხაზის გაგრძელება, რასაც ჩვენ ვხედავთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებში, რომელსაც არავითარი არჩევითი ამ ხელისუფლებას არ უნდა რომ იყოს ამ თვითმმართველი ერთეულების გაუქმება და ზუგდიდელებისთვის, თელაველებისთვის, ახალციხელებისთვის, ან მცხეთელებისთვის უფლების წართმევა, რომ მათ ყავდეთ თავიანთი ქალაქის საკრებულო, თავიანთი ქალაქის მერი, ეს დემოკრატიის თვალსაზრისით უკან გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ სამწუხაროდ არა მარტო ამ საკითხში, არამედ ზოგადად ქართულ ოცნებას არ სურს გაიგოს ის მოთხოვნები, რაც აქვს ქართულ ხალხს. კომიტეტის ხდომას დღეს ესწრებიან ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებიც. არასამთავრობო ორგანიზაციებმა ხდომის დაწყებამდე გაავრცელეს სპეციალური მიმართვა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის პარლამენტის დეპუტატების მიმართ. ისინი თხოვენ საპარლამენტო უმრავლესობას და ყველა დეპუტატს, რომ გაითვალისწინო პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები, რადგანაც ის ცვლილებები, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის წევრების მხრიდან არის შეთავაზებული, არის არასწორი და ისინი განმარტავენ, რომ ეს ცვლილებები აუარესებს ადგილობრივი დემოკრატიის ხარისხს, შეზღუდავს ქალაქებისა და სოფლების სამომავლო განვითარებას და გამოიწვევს უთანასწორო პირობებს ქალაქებისთვის. ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი ადგილობრივი დემოკრატიის თვალსაზრისით. ის შეუმცირებს ადგილზე მოსახლეობას შესაძლებლობას, რომ აქტიურად იყვნენ ჩართულები გადაწყვეტლების მიღების პროცესში, ასევე ვთვლით, რომ ქალაქებისა და სოფლის ტიპის დასახლებების გაერთიანებით რეალურად მოხდება პრიორიტეტების აღრევა და ძალიან ძნელი იქნება როგორც მუნიციპალიტეტის, ასევე ქალაქის ტიპის დასახლების სამომავლო განვითარება. თვითმმართველი ქალაქებისთვის სტატუსის გაუქმება ხორციელდება აბსოლუტურად ანალიზის გარეშე, სტრატეგიული ხედვის გარეშე, მოსახლეობასთან კონსულტაციის გარეშე და საერთაშორისო საზოგადოებასთან კონსულტაციის გარეშე. ანუ ხელისუფლება არის აბსოლუტურად მარტო ამ რეფორმის განხორციელების პროცესში. სწორედ აი ამ ინსტრუმენტს, რომელსაც ჰქვია ადგილობრივი თვითმმართველობა, ეწინააღმდეგება ხელისუფლების მიერ დაწყებული რეფორმა. თვითმმართველობის კომიტეტის სხდომის შემდეგ უკვე დაიწყება იურიდიული კომიტეტის სხდომა, სადაც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი უკვე პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების იმ ნაწილს გაიტანს, რომელიც საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს ეხება.
მადლობა ნინო. ნინო სამპურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ისრაელის სახელმწიფოს პრეზიდენტს შეხვდა. ლიდერებმა ორ ქვეყანას შორის მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავებაზე ისაუბრეს, განიხილეს ეკონომიკური